მაქსიმუმი. მოგესალმებით, ეს გადაცემა თაობა მაქსიმუმია, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენ გადაცემა კი დაეთმობა ახალგაზრდა ასპინძელს, ხელოვანს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ხის მხატვრულ დამუშავებით არის დაკავებული, გიორგი ნემსაძეს, და ის თავად გვეტყვით საყვარელი საქმიანობის და სამომავლო გეგმების შესახებ. მოგესალმები გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და მოდით პირდაპირ დავიწყოთ საუბარი. მე ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს და დაგისმენდა კითხვას, აუცილებლად ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს უნდა ვუთხრათ, რომ ჩვენ სტუდიაში გვაქვს გიორგის ნამუშევრებიც. და ახლა საინტერესოა გვითხრას, თუ ზოგადად იმის გარდა, რასაც ხედავთ სტუდიაში, რას აკეთებს გიორგი და რითხარ შენ დაკავებული ძირითადად, რა აქსესუარებს თუ ნივთებს აკეთებ? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის და იმის შანსის მოცემისთვის, რასაც საზოგადოებასთან თავის წარდგენა ჰქვია. მივესალმები თქვენს რადიომსმენელს, პოზიტიურ დღეს უსურებ. აქ მოტანილი მაქვს სათვალე, ეს სათვალე ჩემი ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია და რა ვიცი, სათვალეების კიდევ რა არის? ანუ ძირითადად აკეთებ საყოფაცხოვრებო ნივთებს, სუვენირებს და აქსესუარებს. ანუ ნებისმიერი რამის გაკეთება შემელია, რაც შესაძლებელია ხისგან და შეუძლებელიც რაც არის, ზოგჯერ ესეც გამიკეთებია. აი რა არის შესაძლებელი, რა გაკეთებია ესეთი შეუძლებელი? რა გამიკეთებია ესეთი შეუძლებელი და მაგალითად ფეხსაცმლის ქუსლები და ანუ ფეხსაცმლის ძირი რა, ანუ ხო ძალიან ელასტიური და ძალიან ისეთი რბილი რაღაც უნდა იყოს, მაგრამ ხისგან გამოდგა შესაძლებელი ეს და ესეც გამოიკეთა. როგორი გამოვიდა საბოლოო ჯამში, მიიღე ეს შედეგი, რაც გამოვიდა? გამოვიდა, ანუ რა იცი, რომ დამკვეცუნდო და ერთადერთი ქონოდა, ანუ არ ყოფილიყო არსად ესეთ მისი მსგავსი, მაგრამ არ არის ყოველდღიური, რა თქმა უნდა, რა ეხა ამას ყოველდღე ვერ ჩაიცმე, შეიძლება ჩაიცო სადღაც რაღაცა ერთხელ ორჯერ თვეში, მაგრამ ყოველდღე მანდიოდა. აი ესეთი არც გამოვიდა. ეს არ არის ვაინც და მაინც გამოსაყენებელი, ხისგან გაკეთებული, ასე ვთქვათ, ფეხსაცმლის ძირები. ძალიან კარგი. როდის და რატომ გაგიჩნდა სურვილი, გიორგი, რომ ამ საქმიანობით დაკავებულიყავი? ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ 12 წლის ასაკში მივედი სკოლაში, გახსნილი იყო ხის მხატვრული დამუშავების წრე და მივედი ამ წრეზე. ჩვეულებრივად, როგორც ხდება ხოლმე მოყვარულის დონეზე, რაღაცებს ძალიან ელემენტარულ რაღაცებს ვაკეთებდი რა. ხო, და შემდეგ რო დავამთავრე სკოლა, ანუ სკოლის პერიოდში არაფერი სერიოზული არ შემიქმნია, იმიტომ რომ რაც არსებობდა უკვე, მაგალითად შოთარუსთაველის პორტრეტი, თამარ მეფის პორტრეტი, ვაჟა-ფშაველას პორტრეტი, ანუ ესენი გადმომქონდა ხელზე, სერიოზული და საოცარი არაფერი არ შემიქმნა. პორტრეტებსაც კვეთავ ხო ხელზე, ხელზე გარდა იმისა, რომ აკეთებ აქსესუარებს? კი, ანუ აბსოლუტურად ყველაფერს რა. შემდეგ სკოლა რო დავამთავრე, მოხდა ისე, რომ ჩაუბარე სასულიერო სემინარიაში, გრიგოლ ხანძთელის სახელობის სასულიერო სემინარიაში და იქ უკვე უშუალოდ სწავლობდი ხის მხატვრული დამუშავების დოგმატურ ნიუანსებს, რაც აუცილებელია რა, რომ როგორ არის ისე, რომ კანონიკა ყველაფერს რა, და როცა სარწმუნოებას და როცა სულიერ ნივთებს ეხება ეს ყველაფერი, სასულიერო ნივთებს ეხება ეს ყველაფერი, იქ უკვე კანონიკა არ უნდა დაირღვეს რა. ანუ ამ ყველაფერს სწავლობდი იქ, რომ რა როგორ უნდა იყოს, მაგალითად ქართული ჩუქურთმა ხო რაღაცა კანონიკურია, ის არ შეიძლება, რომ შენ რაღაცა სამ განზომილებიან და რაღაც ისეთ გააკეთო. უნდა გააკეთო აუცილებლად კი, ყველაფერი, ანუ ხო, როგორც არის, ანუ შენ ახალს ვერ იგონებ რა, ჩუქურთმაში ვერაფერს ახალს ვერ მოიგონებ, იმიტომ რომ როგორც რაც არის, იმას აკეთებ. ანუ ჩუქურთმებსაც გაქვს ნამუშევარი, იმაზე უფრო მასშტაბურია შენი საქმიანობა, ვიდრე მხოლოდ აქსესუარებზე. კი, ჩუქურთმებსაც აქვს ნამუშევარი, მაგალითად ჩემი სადიპლომო ნამუშევარი არის ახსავლის კარი, სადაც ხარების სცენა, ხარების ხატია გამოსახული და ქართული ორნამენტები აქვს გარშემოსული რა. ერთ-ერთი სერიოზული ნამუშევარი ეს გახლავთ. ზოგადად ხეზე რთული არ არის მუშაობა? ანუ რა სირთულეებს აწყდები ხოლმე ყველაზე ხშირად ამ კუთხით? ხეზე მუშაობა არის ძალიან რთული ჩემი აზრით, იმიტომ რომ ქვასთან შედარებით და სხვა მასალასთან შედარებით, იმიტომ რომ ხეს აქვს ტექსტურა, ანუ
ესე მარტივენაზე რო თქვა ნაზარდი როგორც იზრდება ეს ზოლები თუ დაკვირვებულ ხართ ფიცარს ან ნებისმიერ ხის ნაჭერს ზოლები აქვს რა ნუ ზრდის მიმართულება ხო საიდანაც იზრდება და მარტივი არის მხოლოდ ამ ზრდის მიმართულების და საპირისპირო მიმართულებით ჭრა რო თქვა ვერტიკალურად ჭრა მარტივია ჰორიზონტალურად უკვე ძალიან რთულია და ამიტომ აწყდები ამ სირთულეებს რა ძალიან შრომატევადია არ უნდა გაგიფუჭდეს, არ უნდა გაგიტყდეს, არ უნდა დაგეჭხაპნოს და რაღაც ისე უნდა გააკეთო. აი ერთი ნამუშევრის შექმნას რამდენ ხანს უნდები ხოლმე? ეს რა თქმა უნდა მის ასე ვთქვათ მოცულობაზეც არის დამოკიდებული და მოდი ვთქვათ ყველაზე ისეთი მარტივი ნამუშევარი, რაც ყველაზე მოკლე დროში შეგიქმნია. ყველაზე მარტივი ნამუშევრები არის სამკაულები რა, ანუ საყურეები, ბეჭდები, ბრასლეტები და ამას ჭირდება დაახლოებით 3-4 საათიდან 5 საათამ გააჩნია მანდაც სირთულეებია რა ანუ არის სადა ბეჭედი რომელსაც არაფერი არ აქვს გამოსახული ხო და ის ამ ყველაზე ელემენტარული რო ავიღოთ ეგ 3-4 საათი მაინც ჭირდება ერთი ბეჭდის გაკეთებას ძალიან კარგი ხის მხოლოდ ერთ მასალას ერთ რომელიმე სახეობას იყენებ თუ სხვადასხვა სახეობაზე მუშაობ აი ძირითადად შენთვის ყველაზე იოლი რომელი მასალაა ხის ან რაზე მუშაობ საერთოდ ხე განსხვავდება ანუ ერთმანეთისგან დავიწყოთ იქიდან რომ წიწოვანი მასალა სწორედ ამას არ არის ანუ რეკომენდირებული და ვერც დაამუშავებ ისე როგორც ფოთლოვანს ფოთლოვანი უფრო ხელსაყრელი და უფრო კარგია დასამუშავებლად მაგალითად მე უკვე უყურებ რა ისიცი ფერის მიხედვით არჩევ რა ანუ ფოთლოვანი უნდა იყოს ძირითადად აუცილებლად მე უკვე არჩევ ფერის მიხედვით თეთრი გინდა ცოტა მუქი გინდა თუ ცოტა შავი გინდა თუ ანუ არსებობს ძალიან ბევრი ფერის ხე მაგალითად კაკალი ძირითადად კაკალზე და პანტაზე მუშაობ ერთი მოციტალო ანუ პანტა ცოტა მოციტალო ღია ფერის არის კაკალი უფრო შავი ფერის არის და ანუ ხეს რა აქსესუარს ან რანივც ამზადებ იმის მიხედვით ხის ფერსაც იმის მიხედვით არჩევ. კი, ანუ დამკვეთის გემოვნების მიხედვითაც ვარჩევ რა. ანუ მაგალითად უნდა შავი სათვალე ხო ადამიანს ან შავი საყურე ვარჩევთ კაკალს, იმიტომ რომ დაფერვას არ ვაკეთებ. მინდა რომ ნატურალური ფერი ქონდეს ყველა ნამუშევარს და შესაბამისად ვარჩევთ უკვე ხეს რა ხის ფერიდან გამომდინარე. აი მაგალითად ეს ნაკეთობები რომელიც ჩვენ სტუდიაშია, რომელი მასალისგან არის დამზადებული? აი ეს სათვალე შუბლი არის, ფასადი არის წიფელა. ან ჩვენი რადიო მსმენელი რა თქმა უნდა ვერ ხედავს, მაგრამ აუცილებლად მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ ვიდეო ვერსიის ნახვა სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე შეუძლიათ SK News-ში და აუცილებლად უკვე ვიდეოშიც ნახავს ამ მასალას ჩვენი მსმენელი, ასე რომ თუ ეხა მხოლოდ ხმა გესმით, გული არ დაგწნათ ამაზე. გისმენთ გიორგი. ესე ცოტა ახლოდან რა აღწეროთ, ესე ჩვეულებრივი რეიბანის სტილის სათვალებია. შუბლი, სადაც შუშებიზის ეს არის წიფელა, ყურები კი არის ჩვენი თეთრი კაკალი. ანუ კაკალი კიდე ვიმეორებ ორნაირი არის ეს გაკეთებული, ხო? კი, სხვადასხვა მასალით არის, ოღონდ ფერს ვერ გაარჩევ, ანუ ისე უახლოვდება ერთმანეთს ეს ორი ფერი, რომ ძნელია გაარჩიო. ტექსტურის მიხედვით არჩევენ ხოლმე ძირითადად ასეთ ფერებს რა. სხვადასხვა ტექსტურა აქვს. რაღაცა წირპლე წითელი წირპლები აქვს წიფელას და კაკალის სადა ხო და ანუ რა სამომავლო ეს ყველაზე ადვილი უფრო რომელი არის გიორგი რომელი დასამუშავებლად ადვილი არის კაკალი ძალიან ადვილია და გამძლეც არის რა ანუ ხარისხიანი ხო არსებობს ორი სახის კაკალი ესე იგი გული არის შავი ამ კაკლის რა და ცილა აქვს რა ანუ ნაპირებია თეთრი შეგვიძლია ორივე გამოიყენო, ორივე ერთნაირად მუშავდება, უბრალოდ სხვადასხვა ეფექტები აქვს, ის თეთრია, ის შავია. არა და კაკალია ორივე ჩვეულებრივი ერთნაირი ხარისხის. ზოგადად ამ მასალას საპოვლობ, რომ ანუ ეს არ არის თანხებთან დაკავშირებული რამე. კი, რა თქმა უნდა, თანხებთან არის პროცესი. რა თქმა უნდა, თანხებთან არის დაკავშირებული. ყველაზე ძვირი კაკალი ღირს, იმიტომ რომ ყველაზე ხელსაყრელი, ანუ ძალიან ეფექტურია. ავეჯი მაგალითად მუხას იყენებენ და მუხის ავეჯი ძალიან ის არის, რა ქეძვიადღირებული, მაგრამ კაკალი უფრო ეფექტურია, საინტერესოა რა, ერთნაირი, ორი ერთნაირი ფიცარი არ არსებობს კაკლის. ერთ ზოლის ხონაირი ზოლები აქვს, მეორეს რაღაცა ჩახვევები აქვს, რაღაცნაირი ეფექტები აქვს რა, ანუ ამიტომ ის ძალიან ძვირი კაკალი. ყიდულობ ხოლმე რა, ანუ
მე მჭირდება ძალიან მცირე რაოდენობა, ანუ პატარა ნაფოტებისგანაც რაღაცა გამოდის რა, ანუ დანაკარგი საერთოდ არ მაქვს. ხო და ასე ყიდულობ ხოლმე ცოტ-ცოტას რა, ანუ რაც მჭირდება, იშოვება ჩვენს რეგიონში და კი არა, გასვლა არ მჭირდება ხოლმე, არ მიწევს ხოლმე. არსა თუ რაღაცა მაგალითად რაღაც კონკრეტული ნივთი არ ჭირდება დამკვეთს და ის იმ ნივთის ნაწილი რაღაც აქსესუარი ვერ ვიშოვე სპინძაში ან ახალციხეში, უკვე მერე მიწევს თბილისში ჩასვლა ხოლმე და იქ მაღაზიაში შემთხვევა, რომ თბილისში წმინდი ხარ. კი, ხში, მაგალითად სათვალის ლინზებზე მიწევს ხოლმე ოპტიკაში ყოველთვის ჩასვლა, იმიტომ რომ ხარისხიანი ლინზების დაყენებას ვთვლობთ. ყველა ნივთს აქვს, რაც არ უნდა კარგი იყოს, რაღაცა მინუსი, ხო? სათვალის მაგალითად ის მინუსი აქვს, რომ შენ რო ეს ლინზა დაგიზიანდეს, ამის გამოცვლა შეუძლებელია რა. სოის სათვალე რო გაკეთდება, იმის ლინზის ამოღება და გამოცვლა შეუძლებელია. არ უნდა გაგიტყდეს, არ უნდა დაგიზიანდეს. ამიტომ ვაყენებთ ხოლმე ძალიან ხარისხიან ლინზას, ორგანულ მინას, რომლის გატეხვა შეუძლებელია და დახაზვაც ძალიან ძნელია. ან თუ მოული, არასოდეს არ დაგიხაზდება და არ დაგიფხაჭნება. გასაგებია. ასპინძაში გაქვს შენი სახელოსნო, ხო, სადაც ამზადებ ამ ნამუშევრებს. რაც შეეხება ხელსაწყოებს, ანუ გაქვს ყველა ის ხელსაწყო, რაც გჭირდება იმისათვის, რომ შენ შენი საქმიანობა გააგრძელო, აკეთო ყველაფერი, რაც შეკვეთებიც გექნება. თუ ესეც გარკვეულ წინააღმდეგობებს ასე ვთქვათ, გიქმნის. როგორ არის, იცით, არ მქონდა არაფერი, იყო დრო რომ მარტო ხელით მუშაობდი და ამა თუ იმ სახერხზე მიდიოდი თხოვნით, რომ ავი სპიცარი არის გამიხერხეთ, ეს გამისალაშინეთ და ისევ წვალობდი. მაგრამ შარშან მივიღე მონაწილეობა, აწარმოე საქართველოში ესეთი პროექტი, ცნობილი პროექტია, მივიღე მონაწილეობა და გავიმარჯვე კიდეც, დამაფინანსებს 5000 ლარით და 5000 ლარით ვიყიდე ყველა დანადგარი, რაც მჭირდებოდა. ამიტომ ხა სახელოსნო გასვლა საერთოდ არ მიწევს ხოლმე, ყველაფრის გაკეთება შემიძლია თან ძალიან მოკლე დროში. ძალიან კარგი. გამოფენებში თუ მიგიღიან სხვა რაიმე ღონისძიებებში მონაწილეობა? გამოფენებში საკუთარი გამოფენა თუ გქონია? საკუთარი გამოფენა არასოდეს არ მქონია, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებ ხოლმე იშვიათად რომ სახლში დამჭეს, აი ბავშვობაში რაც ამ გაკეთებული მარტო ისინი მაქვს სახლში, იმის გაყიდვას არც ვფიქრობ, არც ვაპირებ. და ახლა ამ ბოლოს რასაც ვაკეთებ ხოლმე ძირითადად შეკვეთის სურვილით ვაკეთებ, ხო? და ანუ როცა გავაკეთებ უკვე მიაქვს ის დამკვეთს რა და აღარ მრჩება და შეუძლებელია. მაშინ ფოტოების გამოფენა უნდა მოაწყო და ფოტოების გამოფენასაც უგეგმა უახლოეს მომავალში. გამოფენებში მიმიღია მონაწილეობა ზოგად გამოფენებში და ესე მოხდა, რომ 2015 წელს ახალციხეში იყო გამოფენა, ჩემი ნამუშევრების სურათები წაიღეს თბილისში და ხალხური რეწვის ლაურიატის წოდება მომანიჭეს, რაც ძალიან მახარებს და ძალიან ბედნიერი ვარ ამის გამო. ძალიან კარგი. შეკვეთები ახსენე, რომ შეკვეთები გაქვს, როგორ იგებენ, ასე ვთქვათ, იმის შესახებ, რომ შენ აკეთებ ესეთ ნივთებს, ასე მხოლოდ ასპინძაში გაქვს შეკვეთები, შენ მეგობრებთან, შენი მეგობრები კი კვეთავენ, თუ ანუ როგორ ხდება ეს ყველაფერი, როგორ ახერხებ ამის რეალიზებას? მაქვს Facebook გვერდი ჰენდარტის ხის სუვენირები, ჰენდარტის wooden souvenirs, მაგრამ ანუ ეს არის გაკეთებული ორი თვის წინ დაახლოებით რა. მაგრამ მანამდეც მქონდა შეკვეთები, მანამდეც ანუ ნაცნობობით ესე რომ გაიგებდნენ, რომ აი ასპინძაში მაგალითად ამასე შეუულია, ამასე შეუულია, ესე ბევრი რამე გამიკეთებია, მაგრამ ამ Facebook გვერდის დახმარებით უკვე შემიძლია მთელ საქართველოში გაიცნო ჩემი პროდუქცია და შეკვეთები მქონია მაგალითად თბილისიდან, კახეთიდან. ერთხელ შემთხვევა იყო, რომ საბერძნეთიდან შემიკვეთეს ხატი და იქ გავაგზავნეთ ის ხატი. ყოფილა შემთხვევა, რომ დაინტერესებულ ან უცხოელებიც მოუწერიათ და ძირითადად დაინტერესებთ, რა იცი, რომ ნამდვილად ხელით არის შექმნილი თუ რაღაცა კომპიუტერი ქმნის ან რაღაცა დანადგარი ქმნის. ძირითადად დაინტერესებთ. ან ნამუშევრებზე გაქვს ძირითადად შეკვეთები? სათვალეზე მაქ და სამკაულებზე, ანუ არის რაღაცა, როგორ არის იცი, რომ შეიძლება უცებ რაღაცა ისეთი მოიგონოს დამკვეთმა, რომ შენ გაკეთებულიც არ ქონდეს რა, და ეს არის მთელი პლუსი ამისი, მთელი მუღამი ეს არის, რომ
სურვილი სამებ ნებისმიერი ნივთის შექმნა შემიძლია, შეიძლება არც არსებობდეს სამყაროში ის ნივთი და უბრალოდ მოუნდეს დამკვეთს რაღაცა თავისი ფანტაზიით, რომ ეს მინდა და ანუ რაღაცა დოგმატური ნივთები არ არსებობს, რომ გინდა თუ არა ეს უნდა შეუკვეთო, შეგიძლია რაღაცა მოიფიქრო ნოვაცია და ის გავაკეთოთ, ამის პრობლემაც არ არის. ძალიან კარგი. ეს ახსენდრო შეკვეთები გაქვს სხვადასხვა რეგიონებიდან, საბერძნეთიდან, თვითონ ასპინძაში ზოგადად ჩვენთან, ჩვენს რეგიონში რამდენად პოპულარულია ეს ხის ნაკეთობები? ძირითადად მეგობრებისგან და ახლო ნაცნობებისგან გაქვს აქვე შემოთავაზება, თუ ბევრ საინტერესებს და ყველა საინტერესებს რამდენად ასე ვთქვათ დიდი შემოთავაზებები გაქვს ამასთან დაკავშირებით? იცით რა, გაჩერებული არასოდეს არავარ ხოლმე რა, მაგალითად თუ ვერ ვახერხებ სიახლის დადებას ჩემ Facebook გვერდზე, გაჩერებულია ხოლმე ნახვის, ანუ ნახვის რაოდენობა ჩერდება ხოლმე და მაინც არიკლებს შეკვეთების რაოდენობა, იმიტომ რომ ადგილობრივ ხალხსაც ძალიან აინტერესებს და შეძლებს და გარანტვისაც რა შეუძლია ხოლმე, ანუ შეიძლება ყველა მსათვალეო შეგიკვეთოს რაღაცა ფინანსურ პრობლემებთანაც არის ეს დაკავშირებული. ევერ შეგიკვეთოს ყველა მსათვალე, მაგრამ იმდენად მოწონთ და იმდენად უყვართ ხის ნამუშევრები, რომ სულ ელემენტარულ რაღაცებს სუმიკვეთავენ ხოლმე, მაგალითად ბრასლეტს, საყურეს და ესეთ რაღაცებს. ძალიან საინტერესოა გიორგი, ფასები. რა ფას, მაგალითად სათვალე, რა ღირს, აი რა ფასად არის შესაძლებელი შენთან? სათვალე იწება და ვიყიდოთ სათვალე. სათვალე იწება 200 ლარიდან და განუსაზღვრელ რაოდენობამდე აღწევს. ყველაფერი დაკავშირებულია ლინზის ხარისხზე და ფორმაზე. თუ სტანდარტული სათვალის გაკეთება უნდა სურველს, მაშინ დაახლოებით 230-240 ლარამდე ჯდება. და თუ რაღაცა განსაკუთრებული უნდა, რომელიც არ არსებობს და რაღაც ახალად უნდა დავხაზოთ, ახალად უნდა გამოიგონოთ ეს მოდელი, ეს ცოტა ძვირი ჯდება ხოლმე, შეიძლება 300 ლარიც, 400 ლარიც. და შეიძლება სხვა აქსესუარებს და ნივთებს ერთად რაფასები არის ამაზე, რაფასებზე მეღეობს? მე მაგალითად მიგზავნიან უცხოური საიტებიდან გადმოწერილ სურათებს და რო ვნახულობ უცხოურ საიტებზე რაფასები ცადეს, დაახლოებით იმის ნახევარ ფასში ვაკეთებ მე, ანუ ამ ნამუშევრებს, რა ძალიან დაბალი ფასია, იმიტომ რომ იმ უცხოურ საიტს უკვე მიღწეული აქვს ის, რომ ხარისხი სხვა აქვს, ანუ შეიძლება ისეთი ნამუშევარი იყოს, რომ მართლა ღირდეს რა, ეს როგორც სიტყვაზე 1000 ევრო და 500 ევრო, მართლა უღირდეს იმ კომპანიებს, იმიტომ რომ სახელიც მოხვეჭილი აქვს უკვე და თან ის საზოგადოება სხვანაირი თვალით უყურებს და უფრო აფასებს, ვიდრე ჩვენ. ეს არის ფუფუნების საგანი რა, ჩვენ საზოგადოებას ეს ფუფუნების, რა ქვია, საგანი, ანუ ეს ფუფუნება არ აქვს, ხო, ეს ფუფუნების საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ხო ხედავთ რა სიტუაციაა, ხო, ანუ ძალიან საინტერესოა. ამიტომ აკეთებს იაფად რა, შედარებით. ძალიან საინტერესოა გიორგი, შენი პირველი ნამუშევარი თუ გაიხსენებ, რა გააკეთე პირველი და ყველაზე გაკიდებ საინტერესო, ყველაზე განსაკუთრებული ნამუშევარი შენთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ ღირებული რომელია? ჩემი პირველი ნამუშევარი იყო, არის პანტის რაღაცა პატარა ფიცარზე, პატარა ნაფოტზე მაქვს აკეთებული ქართული ორნამენტი მაქვს, ოღონდ რაღაცა ისე დონეზეა შესრულებული, რომ ვერ იტყვი, რომ ეს მართლა ქართული ორნამენტია თუ რა არის, მაგრამ არ უკიდებ ხელს, არ ვალამაზებ, ზუსტად ისეთი მომწონს როგორიც არის, რადგან პირველი ნამუშევარია და სახელოსნოში მაქვს ხოლმე და ხშირად უყურებ ხოლმე, როცა რაღაცას ვაკეთებ. ყველაზე საყვარელი ნამუშევარი კი ხარია, წითელი ხარი მაქვს, ისიც პანტაშია გაკეთებული, კაკლის რქები აქვს. 15 წლის ვიყავი ეს ნამუშევარი როცა გავაკეთე. სახლში მაქვს ეს ხარიც და იმიტომა ჩემთვის ყველაზე საყვარელი, რომ ცნობილმა მოქანდაკემ მერაბ ბერძენიშვილმა ესეთი დახასიათება მისცა ამ ხარს, რომ მე 84 წლის ასაკში რომ დამავალონ, რომ ეს ხარი, ამ ხარის ძეგლი თბილისში დადგი, არაფერს არ დაუმატებდი და არაფერს არ გამოაკლებდი, ზუსტად ისე დავდგავდი როგორც არისო და ამის მერე ეს ხარი ჩემთვის ისედაც ყველაფერი იყო, მაგრამ ამ სიტყვების მერე, რომ ესე დაახასიათა მერაბ ბერძენიშვილმა, ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ხარი და ყველაზე ძალიან ის მიყვარს.
და კიდევ უკვე ჩვენი საეთერო დროც იწურება დასასრულისკენ უნდა წავიდეთ გიორგი და საინტერესოა გარდა ხისა კიდევ სხვა რაიმე სხვა მასალებზეც თუ მუშაობ და უფრო თქვაზე ან არ ვიცი სასულიერო სემინარიაში შევისწავლე, ანუ იქ მარტო ხეს ვერ ისწავლეთ რა, იქ ფერწერასაც სწავლობ, ხატწერასაც სწავლობ, მინანქარს, ქვაზე კვეთას, ხატვას, ყველაფერს სწავლობ რა. მაგრამ რაღაცას ვერ აკეთებ, რაღაცას აკეთებ, ხო? და ხეზე მუშაობა იმდენად ხეზე რაღაცის გაკეთება, რომ ვიცოდი იმდენად დამეხმარა, რომ ქვაზე ჩემილია იგივე რაღაცა, თუნდაც ის ორნამენტი და ხატი ქვაზე ჩემილია გავაკეთო. დავდიოდი ექსპედიციებში ტაძრის რესტავრაციებზე და სამი წელი გავატარე ამ ექსპედიციებში, ძალიან ბევრი ვისწავლე. ფიქრობ, რომ წვლილი შევიტანე ჩემი სამშობლოს წინაშე და რა ვიცი. ძალიან კარგი. პატარა კვალი დავატყეთ, მე მგონი. ძალიან საინტერესო იქნება შენი რჩევა მათთვის, ვისაც სურთ რომ დაიწყონ ასე ვთქვათ ხეზე მუშაობა იმ ახალგაზრდებისთვის, რა სურჩევდი, რა არის ყველაზე მთავარი იმისათვის, რომ შეძლონ და გააკეთონ ისეთივე ნამუშევრები, როგორიც გაქვს შენ? ყველაზე მთავარი ისე და ისე არის ხატვა. ანუ რაღაცის გაკეთება შეგიძლია, ოღონდ ასლის გაკეთება ბევრად მარტივია, ახალი რაღაცის მოფიქრება ბევრად რთული. ხო და შენ რო ახალი რაღაც მოიფიქრო, აუცილებლად კარგად უნდა ხატავდე. ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ სანამ ხეში და მასალაში გააკეთებ, თუნდაც ქვაში ან ლითონში გააკეთებ, ჯერ უნდა დახატო ფურცელზე, მუშავდება ფურცელზე, თუნდაც ზომები უნდა დახაზო, დახატო, დაამუშავო ფანქრით, როგორი გინდა რომ იყოს და შემდეგ უკვე ხეში და სხვა სხვა მასალები. ანუ ხალხის და ხატვის ნიჭი არის პირველ რიგში. კი, ნიჭი ერთ-ერთი მიდრეკილება. ერთ-ერთმა ცნობილმა მხატვარმა ესე თქვა, რომ არ არსებობს ნიჭი. ანუ საჭიროა 1% ნიჭი და 99% მონდომება. ეს უკვე ბევრას ბევრად გაუმარტივებს ყველას. კი, თავი არის მონდომება 99% და ეს ბევრად გაუმარტივებს ნებისმიერ სურვილს, რომ მიაღწიოს იმას, რაც უნდა. ძალიან კარგი. ეჭვიც არ მეპარება, რომ მითუმეტეს ჩვენი გადაცემის შემდეგაც და ისეც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიმდევარი გამოგიჩნდება და ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდება იმისათვის, რომ მათაც ასე შექმნა ნამუშევრები ხეზე. და ბოლო კითხვა გიორგი, შენი საომავლო გეგმების შესახებ, მცირე კი ვისაუბრეთ ჩვენ რამდენიმე სიტყვით გითქვი, რომ გამოფენას გეგმავო, მინდა რომ გამოფენა მოვაწყო. კიდევ რა გეგმები გაქვს თუ უფრო აპირებს შენი საქმიანობის ასე ვთქვათ გაფართოებას? კი, აი ჩემი ერთადერთი საომავლო გეგმა ეგ არის, რომ არ მოწდე ხელოვნებას, არ დავკარგო, არ ჩავყარო წყალში სამდენი წლის ნასწავლი და ნაწოლები და მინდა რომ ეს ჰენდარტის ბრენდი გაიზარდოს, შესაძლებელი იმდენად გაიზარდოს, რომ შესაძლებელი გახდეს დაინტერესებული ხალხის აყვანა სამსახურში და მათაც შეძლონ მუშაობა და მათაც ქონდეთ შემოსავალი. ძალიან კარგი, მადლობა. წარმატებებს გისურვებ გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გიორგი ნემსაძე იყო, რომელიც ხის დამუშავებით არის დაინტერესებული და როგორც თავად გითხრა, რა ერთი საინტერესო აქსესუარი თუ ნივთი აქვს შექმნილი. მე უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლია ხუთშაბათს პირველ საათზე გამეორებით. მე კი ზუსტად ერთი კვირით დაგემშვიდობებით, მომავალ სამშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი სტუმრით და ახალი თემებით ნახვამდის.